ახალი შანსი. მე მინდა ახლა სცენაზე მოვიწვიო გიორგი ქენქაძე. გიორგი, მოდი იქამდე, ჩვენ ბევრი ახალი მეგობარი შემოგვემატა დღეს და უბრალოდ გაეცანი, ვინ ხარ, საიდან მოდიხარ, შენ ეს ძალიან კარგად იცი და სად მიდიხარ, რისკენ ისწრაფვი? მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ქენქაძე. ვცხოვრობ დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტ სოფელ ზემოქედში. ვარ ზემოქედის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მეშვიდე კლასის მოსწავლე. ახლა კი წაგიკითხავთ ჩემს ლექსს ღმერთი სამშობლო ადამიანი. ღმერთი სამშობლო ადამიანი, ეს გვიანდერძა ჩვენ პატრიარქმა, რომ ამ სამების წმინდა ზიარით სულში სიმშვიდის პოვნა გვესწავლა. პირველი ღმერთი, ნათელი სულის, ჩვენი იმედი და გზა მართალი, მეორე მიწა, სამშობლო სისხლით წინაპართ ლოცვით გამონათალი და მესამეა თავად ხატი ღვთის, ადამიანი სუსტი ძლიერი, ამ სამი სვეტით, ამ სამი ფესვით დგას საქართველო მუდამ ხმიერი. ეს არის რვალი ყველა ქართველის, რომ ეს ანდერძი გულში ჩაიწვას. სამი საუნჯე ურყევი ვრცელი საკუთარ სუნთქვად უნდა დაიცვას და სანამ ფეთქავს ქართველის გული, ამ წმინდა მიწას სანამ ჩვენ ვუვლით, ღმერთი, სამშობლო, ადამიანი, ვატაროთ მუდამ ჩვენ ერთი სულით. დღეს გიორგი, როგორც გითხარით, არის ჩვენი როგორც მეგობარი წარმოდგენილი და ძალიან მალე ჩვენ ყველაფერი ხო გავაკეთეთ, აუდიო ვიდეო ზღაპარი გავაკეთეთ, მულტფილმი გავაკეთეთ, რა ვიცი, ყველაფერი გავაკეთეთ. აი ახლა უკვე შენი მოთხრობების ნაკრები გავაკეთეთ, შევადგინეთ სცენარი და აი ზუსტად შენი მოთხრობების გარშემო გადაღებულ ფილმში შენ რომ მთავარი გმირი იყო, აი ისეთ ფილმს გადავიღებთ, სადაც შენი თანატოლებიც და სხვა მსახიობებიც მიიღებენ მონაწილეობას. მადლობა იმისთვის, რომ ხარ ჩვენი მეგობარი. ახალი შანსი.